ქალბატონო ლევა. ვიღია შულთან. ლევასთან. ლევასთან დიდი. და ახლა. მადლობა დიდი. ეს ლელა ბიღიაშვილია, დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სპორტისა და ახალგაზრდობის ცენტრის უფროსი სპეციალისტი. ბოლო 8 წელია ამ თანამდებობაზე მოსწავლეებისა და ახალგაზრდების განვითარებაზე ზრუნავდა. თუმცა მისი თანამდებობა რეპრესიებს შეეწირა. უმრავლესი მადლობა ყველას, აი ჩამდე მადლობა ყველას, მაგრამ ხალხო არ მინდა ამ ეტაპზე არანაირი საუბარი, ხომ შეგიძლიათ გამიგოთ არა? რასაც კამერების წინ არ ყვება სოციალურ ქსელში დაწერა. დედოფლისწყაროს სპორტისა და ახალგაზრდობის ცენტრის უფროსი სპეციალისტი პოსტიდან იმისათვის გაათავისუფლეს, რომ ახალგაზრდებს უჩვენა ფილმი თავისუფლებაზე, ჩაგვრასა და მონობის წინააღმდეგ ბრძოლაზე. 8 წლიანი მუშაობის შემდეგ მკაცრად მომიხურეს კარი და ყოველგვარი წესებისა და კანონმდებლობის დარღვევით დაკავებული თანამდებობიდან გამოთავისუფლეს. მიზეზი სოფლიოში აღიარებული და უამრავი ჯილდოს მფლობელი ფილმის უდაბნოს ყვავილის კინო ჩვენება გახდა. დიახ, 13 წლის ვარის დირიეს ტრაგედია და ამავე დროს მისი დაუოკებელი სწრაფვა ცხოვრების უკეთესობისკენ შესაცვლელად. სწორედ ეს ფილმი გახდა ამის მიზეზი. არა და ფილმი უდიდეს სამოტივაციო მუხცატარებს და ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. მაგრამ ბნელთა ამ ქვეყნისათა მასში მხოლოდ ეროტიული სიუჟეტები დაინახეს. ბნელთა ამ ქვეყნისათა ამ სიტყვებით საჯარო მოხელემ ის ჩინოვნიკები მოიხსენია, ვინც პრემიერის მშობლიურ მხარეში რეპრესიები მოუწყო. შეჯერობით ველოდები რაღაცებს მაქვს კიდევ ცირეული იმედი, რომ სამართლიანობა ასდება და ამიტომაც ჩუმად. Look at you, you're a top model, everybody adores. So, tell me how you got discovered. ფილმი, რომელიც რეპრესიების მოტივად აქციეს ვარის დირის ავტობიოგრაფიული წიგნის მიხედვითაა გადაღებული. ოსკაროსანი რეჟისორი სომალელი გოგონას ისტორიაზე გვიამბობს. გვაჩვენებს, როგორ შეიძლება იბრძოლოს საკუთარი უფლებებისათვის. It's fine, she's my sister. Your sister can stay for one night only. Мама. შაბათის ეთერის ინფორმაციით, ჩინოვნიკებმა ეს ამბავი ტარიელ ღარიბაშულამდე მიიტანეს. პრემიერის მამამ, რომელიც დედოფლისწყაროს არაფორმალური მმართველია, ბიღიაშვილის პირად ხელმძღვანელს ქალის თანამდებობიდან გაშვება დაავალა. ლელა არის ჩვენს მიერ განთავისუფლებული და საქმე ჯერჯერობით არის მიმდინარე ოქსი სეო და ლელასთან დაკავშირებით სხვა ვერაფერს ვერ გეტყვით. რატომ გავუშვით ქალბატონი ლელა? რა გააკეთა ისეთი, რომ გავუშვით? ვერაფერს ვერ გეტყვით, საქმე მიმდინარეობს. უნდა გააგებინებთ მე. მიმდინარეობს, რას ნიშნავს? ხო გავუშვით და რა მიმდინარეობს? აი საქმის განხილვა მიმდინარეობს. ბრძანებაში რა წერია? რის საფუძველზე გავუშვით ქალბატონი ლელა? ბრძანება ნამახი გაქვთ? არა, მე მაინტერესებს თქვენ რა დაწერეთ ბრძანებაში. საქმე მიმდინარეობს და სხვა ვერაფერს ვერ. შეიძლება ვნახოთ ბრძანება? რა დაწერეთ ბრძანებაში? თუ რაიმე გაინტერესებთ, მოგმართეთ წერილობით და გიპასუხებთ წერილობით. ტარიელ ღარიბაშვილმა მიიღო მისი გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება? მშობლებმა მიუტანეს ენა? მე დავწერე ბრძანება ლელა ბიღიაშვილის გათავისუფლების შესახებ. თქვენ ვინ გითხრათ, რომ უნდა გაგეთავისუფლებინათ ქალბატონი ლელა, რომელიც ბოლო 8 წელი აქ მუშაობდა? მე თვითონ გავათავისუფლებ. ეს გიორგი ცისკარაულია, დედოფლისწყაროს სპორტისა და ახალგაზრდობის ცენტრის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი. ამბობს, რომ ლელა ბიღიაშვილის გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება მან მიიღო. რა მოტივით არ გვიკონკრეტებს, თუმცა ფაქტია, რომ ცენტრის უფროსი სპეციალისტი ფილმს მის ხელმძღვანელობასთან შეთანხმების გარეშე მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრში ვერ გაუშვებდა. გამოდის, რომ ჯოხი სპეციალისტზე გადატეხეს. ფილმები, რომელიც ხდება შემდეგ განხევის საგანი, მოსწავლეები, რომ რა ფილმებზეც შემდეგ საუბრობენ, რაც არის ხოლმე ჩვენების სპორტულ დარბაზში. ანუ ადმინისტრაცია მის ის ხო კონკრეტულად რა თქმა უნდა. მე რომ მაქვს ჩვენო ფილმი, თქვენთან უნდა შევათანხმო? რა თქმა უნდა. ანუ თქვენი დასტურის გარეშე ფილმი ვერ გავა ამ დარბაზში. უდაბნოს ყვავილის ჩვენების გამო სამსახურიდან საჯარო მოხელის გათავისუფლების ამბავმა ღარიბაშვილის მშობლიური მხარე მოიარა. ვინ გასცა ბრძანება, ეს დედოფლისწყაროში ყველა მიცის. თუმცა საჯარო მოხელის დასჯა ისე ეჩქარებოდათ, რომ მერმა ისიც კი არ იცის, რა ჩაწერეს სამსახურიდან გათავისუფლების საფუძვლად.
ბატონო ნიკოლოზ, თქვენთან იჩივა ქალბატონმა ლელა საქმის წარმოება გააგრძელდა თქვენთან მუნიციპალიტეტში. რა წერია ბრძანებაში, რის საფუძველზეც ბატონმა გიორგიმ ქალბატონი ლელა უფროსი სპეციალისტი გაათავისუფლოს ამსახურიდან? სიმართლე გითხრათ, არ მაქვს ეგ ბრძანება ნანახი, იმიტომ რომ უნდა განვიხილოთ, შემოვიდა პარასკევს ეს განცხადება, 5 დღე მიცემული აქვს სპეციალ დაეწერა იურიდიულ განყოფილებას, როგორც წესი და რიგი აქვს, 5 დღეში წარმოადგენენ ყველაფერს და შემდეგ გადავალთ განხილვის ეტაპებზე. პრემიერის სამშობლოში ხალხი საბჭოთა ცენზურაზე ალაპარაკდა ოღონდ-ჩუმად. ხმამაღლა ამის ხმა კიდევ უფრო მეტ რეპრესიებს გამოიწვევს. ყველას გაახსენდა ის წითელი წლები, როდესაც ფილმებს ცენზურა ჭრიდა და აკრძალულ ნაწარმოებს ხალხი ჩუმად სახლებში უყურებდა. იყო თუ არა პრემიერის მამის ტარიელ ღარიბაშვილის ბრძანება სამაგალითო დაესაჯათ საჯარო მოხელე, რომელმაც რაიონში ბავშვებს საკუთარი უფლებებისათვის ბრძოლის შესახებ ფილმი უჩვენა. ტარიელ ღარიბაშვილმა მიიღო მისი გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება? ბატონ ტარიელი რაშუაში არის, მე არ მიმიღია თვითონ გადაწყვეტილება, ეს მიიღო ხელმძღვანელმა და დაბატონ ტარიელს და ზოგადად შობლებს ძალიან გთხოვთ, რომ ნურსად მუგავრებთ, ამის მეც არაფერს აღარ გეტყვით. ამბავი სომალელ გოგონაზე, რომელმაც მძიმე ცხოვრება ბრძოლაში გაატარა, უდაბნო ფეხით გადაიარა, საბოლოოდ კი გაეროს კეთილი ნების ელჩი გახდა. რატომ შეიძლებოდა ამ ისტორიის გამო ერთი საჯარო მოხელე სამსახურიდან სასწრაფოდ გაეშვათ? დედოფლის წყაროში ხალხი ამბობს, რომ ასეთი ამბები პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილის მამის გარეშე ვერ წყდება. ჩემი დიშვილიც აპარატის უფროსად იყო და ტარიელამ განთავისუფლა. ტარიელა რომელი, მამა? ო. თვითონ აკონტროლებს ყველაფერს. ი ეგა და ი კაკაშა არიან, მავი მარიან, მე ვარ თუ თქვენ. ანუ უფროსები ისინი არიან. ძირითადად ყველაფერს. პრემიერის მამა და ბატონი კაკაშა. მოურავი. მაგად გარეში არ წყდება, ვინ წავა და ვინ მოვა. არაფერი, არაფერი, რა უნდა იყოს. მალათი უთქმელი და უიმაო, არაფერი არ არის. თუ რაღაცა ხდება, მალათი უთქმელი. ეს საქართველოში აიმეებენ და რაიონი ხელში უჭირო. ტარიელ ღარიბაშვილთან ჩვენ იმის გასარკვევად მივედით, რა არ მოეწონა ფილმში, რომლის მოსწავლეებისთვის ჩვენების გამო კულტურის სამსახურის სპეციალისტი სახლში გააშვებინა. ბატონო ტარიელ, თქვენ გაუშვით სამსახურიდან ქალბატონი ლელა? ქალბატონი ლელა, უდაბნოს ყვავილის გამო გაუშვით სამსახურიდან. პრემიერის სამშობლოში დაბლოკილი ფილმი კინოეკრანებზე 2009 წელს გამოვიდა. აქ არის ისტორია ბრძოლაზე, რომ არასდროს უნდა შეეგუო ბედს, რაც არ მოგწონს, და შესაძლოა გოგონას ერთი შორეული პროვინციიდან გაეროს ტრიბუნას კი დაუთმო. ტარიელ ღარიბაშვილთან ჩვენ გასაუბრება ორჯერ ცადეთ, რა დაუწუნა მან შინაარს. ბატონო ტარიელ, ერთი წუთით გამიჩერეთ რა. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა მაქვს. ერთი წუთით ქალბატონ ლელასთან დაკავშირებით, საკადრო ცვლილებებს თქვენ ახორციელებთ ამ ქალაქში? არა ფორმალური მართველი ბრძანდებით? ფილმი, რომელსაც ერთი საჯარო მოხელე შეეწირა, დედოფლის წყაროს მეორე სკოლის მოსწავლეებს უჩვენეს. სკოლის დირექტორს გათავისუფლებულ საჯარო მოხელესთან მრავალწლიანი თანამშრომლობა აკავშირებს. ზუსტად იცოდა ფილმის ჩვენებაზე, რომ უშვებდა უფროს კლასელებს გაკვეთილების შემდეგ. თუმცა იცის, რომ ახლა მასაც მიადგებიან და ხმამაღლა ლაპარაკს შიშით ვერ მედავს. ქვენი სკოლის ბავშვები ესწრებოდნენ ამ ფილმს, ერთადერთ ფილმს, რომლის გამოც ადამიანის კარიერა შეწყდა. ერთხელა ჩვენეს ეს ფილმი, ამ ფილმის ჩვენებას ზუსტად მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეები ესწრებოდნენ. თქვენ გაუშვით პირადად ეს ბავშვები ამ ჩვენებაზე? თქვენ ანახი გაქვთ ეს ფილმი? თქვენ ანახი გაქვთ ეს ფილმი ქალბატონი ლელა? არა, ვერ გამორთავთ, ჩვენ მუშაობთ. ეს ფილმი ნანახი გაქვს თუ არა ქალბატონი ლელა? ანუ ნანახი გაქვთ და იცოდით სადაც უშვებდით ამ ბავშვებს? სამართლიანია ის გადაწყვეტილება, რის შედეგადაც გაუშვეს ქალბატონი ლელა სამსახურიდან? მე არ ის გამო გაუშვეს. აბა, ვინ იცის? ეთო თქვენი პედაგოგი და კიდევ ერთი არა ერთი პედაგოგი, რომელიც სოციალურ ქსელში ქალბატონ ლელას პოსტებს უწევს და მხარდაჭერას უცხადებს. ყველაფერ კარგად იცით, რის გამო გაუშვეს ეს ადამიანი სამსახურიდან? ერთი ჩვენების გამო მიუტანეს ამბავი ტარიელ ღარიბაშვილს და მიიღო მან გადაწყვეტილება, რომ ეს ქალი მოეხსნა 8 წლიანი სტაჟის შემდეგ ამ სამსახურიდან. რატო? სად არის დანაშაული? ჩემი კითხვა იგივეა. მე რატომ მეკითხებით? თქვენი სკოლის მოსწავლეები იყვნენ იქ და მინიმუმ უნდა გაგერკვიათ ხო, რას მოყვა ესეთი საგაგრძელება? დროს მოკითხეთ მათ მშობლებს.
ანუ მშობლებმა მიუტანეს ამბავი ბატონ ტარიელს. გავიგე. ქალბატონ ლალის შესაძლოა მუნიციპალიტეტის გათავისუფლებული თანამშრომლის მხარდაჭერა ახლა მისი კარიერის ფასით დაუჯდეს. ამიტომ გულახდილის ჟურნალისტებთან ვერ იქნება, ისევე როგორც მისი კოლეგები ამავე საჯარო სკოლიდან. სოციალურ ქსელში წერენ ერთს და ადგილზე ყველაფერს უარყოფენ. მე არ ვიცი რა თქოს. თქვენი კომენტარი იყო, მე გუშინ წავიკითხე ნახე. მე ზოგადად მაგ ქალბატონს ვიცნობ როგორც მოწესრიგებულს, ანუ რა ვიცი. ხარის დაჭერაში რას გულისხმობ, თავიცი, მე წვრილმანად არ ვერკვევი მაგ საკითხებში. ფილმს, რომლის გაშვების გამოც ხარიბაშვილის ბრძანებით რაიონის დამსახურებული პედაგოგი თანამდებობიდან გაათავისუფლეს, ასაკობრივი ცენზი არ აქვს. საჯარო მოხელეს სახლში ისე გაისტუმრეს, რომ პირადი ნივთების ჩალაგება ვერც კი მოასწრო. ეს ნივთები ვინ გაუგზავნა სახლში? რა ნივთები? არ ქონდა არაფერი, მას აი 8 წელი მუშაობდა. აი ისე მანდარის გემოცვალე მაგის ნივთები. მისი გაზეთია ეს ხო? მაჩვენებ. დიახ, მოგძანდით. დიახ, მადლობა. მადლობა ქალბატონო, ჩანდით. ნივთები აქ არის ისე, რა ვიცი. მისი შალია. დიახ. დაგებშვიდობათ, მოვიდა. თუ არ მოსულა. აღარ მე შევხვდა გარეთ ეზოში შევხვდა. ოფიციალურად დათავშდობებია და გითხრათ რომ გაუშვა ეს ურთიერთობა ხომ არ არის. გითხრათ რომ გაუშვას. მშობლებს ისუქმნიათ როგორც ჩანს რომ რა ვცე ალბათ ისეთი ფილმი უჩვენეს რომ რაღაცაო. ეს ჭორის დონეზე რაც გავიგე. მშობლებმა ხმა ტარიელ ღარიბაშვილს უტანა ეს. არ ვიცი მე არა მაქინასთან კონტაქტი ნამდვილად აი მოვდივარ ვატარებ და მივდივარ მერე სკოლაში. მშობლებს ესწრებოდნენ ამ ფილმის ჩვენებას? აბა საიდან ბავშვებმა მეიტანეს ალბათ ამბავი. კრიტიკოსი დავით ბუცხრიკიძე იმას, რაც პრემიერის სამშობლოში მოხდა, მარტის აქციებს უკავშირებს. ფიქრობს, რომ ახლა ხელისუფლებას ყველაზე მეტად თავისუფალი თაობის ეშინია. ეშინია იმ პედაგოგების, რომლებიც მოსწავლეებს თავისუფლებისათვის ბრძოლას უნერგავენ. კინოკრიტიკოსებისაგან განსხვავებული აზრი აქვს დედოფლის წყაროს მერს, რომელსაც კინემატოგრაფში საკუთარი სტანდარტები და შეხედულებები აქვს. რაიონის მერი გათავისუფლებული პედაგოგის საკითხის განხილვამდე ჯერ ფილმს უყურებს და გადაწყვეტილებას ისე გამოიტანს. როგორ ერკვევით კინემატოგრაფში, ეს მაინტერესებს. კინემატოგრაფში ძალიან კარგათაც ვერკვევი, პოლიტიკურ ინსტიტუციებში ძალიან კარგათ ვერკვევი. მუნიციპალიტეტის მერია ადამიანის გათავისუფლების სამსახურიდან. იმ გადაწყვეტილებაზე, რომელსაც ჩვენ მივიღეთ და ფილმი არაფერ შუაში არ არის. კარგად გამოგვიგებთ. ბატონო ნიკოლოზ, ეს ადამიანი სამსახურიდან გაუშვეს ეს გადაწყვეტილებას უახლოეს ალბათ რამოდენიმე დღეში, ალბათ მაქსიმუმ ამ დღეში, რომ კანონის ყველა ნორმა იყოს დაცული, მივიღებთ და აღმოჩნდება სამართლიანად იყო გაშვებული თუ არის. ფილმი ნანახი გაქვს? ფილმი ნანახი გაქვს? კი თუ არა, ნანახი გაქვს? არ გაქვს. დაზია ეს ფილმი იცით? არა აქვს ინსტიტუტება, კარგად გაგზავნა. არის ცენტრაზია, ადამიანის უფლებებზე თავისუფლებებზე რომ არის ადამიანები, საკუთარი უფლებები რომ უნდა დაიცვან ადამიანებმა, მასია. გირჩევთ რომ უყუროთ ბატონო მერო. ვიდრე დედოფლის ყაროს მერი ცნობიერებას აიმაღლებს და 2 საათიან დრამას ნახავს, მანამდე რთული გზა აქვს გასავლელი მუნიციპალიტეტიდან გათავისუფლებულ ქალს. სავარაუდოდ ფილმის სცენარის მსგავსად, ისიც საკუთარი უფლებების დასაცავად იბრძოლებს.